თავის ტკივილი. თითქოს ჩვეულებრივი რამ, რაც ყველა ჩვენგანს ერთხელ მაინც გამოუცნია ცხოვრებაში. შემაწუხებელი, თუმცა ნაკლებად საშიში მდგომარეობა. თუმცა, იშვიათ შემთხვევაში თავის ტკივილი მიუთითებს სიცოცხლისთვის საშიშ მდგომარეობაზე. როგორც არის მაგალითად მენინგიტი, ინსულტი, სისხლდენა თავის ტვინში ან სულად სიმსივნე. და ზუსტად ასეთი თავის ტკივილის ამოცნობაა მნიშვნელოვანი, რათა ასეთი სერიოზული მდგომარეობა დასაწყისშივე ამოვიცნოთ და მივმართოთ ექიმს დროული და კვალიფიციური მკურნალობისთვის. მათი ამოცნობა კი გაგიკვირდება და არც თუ ისე რთულია. ამ ვიდეოში კი სწორედ ასეთ სახიფათო თავის ტკივილებზე მოგიყვებით და რაც მთავარია გასწავლით მათ ამოცნობას. ახლა რაღაც პარადოქსული უნდა ვთქვა, თუმცა სიმართლეა. წარმოიდგინეთ, თავის ტვინი არ შეიცავს არანაირ ტკივილის რეცეპტორებს. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, თავის ტვინი უგრძნობია ტკივილის მიმართ და ნეიროქირურგებს შეუძლიათ თავის ტვინზე ოპერაცია ისე ჩაატარონ, რომ პაციენტს ეღვიძოს კიდეც. მაგრამ საიდან ჩდება მაშინ თავის ტკივილი და ეს შეგრძნება? საინტერესო კითხვაა და სწორედ ამისთვის ვარ მეც აქ, რომ ასეთ კითხვებს გავცე პასუხი. თავის ტკივილი, როგორი ახმითად ჩვენ ვიცნობ, ძირითადად წარმოიქმნება თავის ტვინის გარსების, სისხლძარღვების, სინუსების გაღიზიანების შედეგად. ეს გაღიზიანება კი შეიძლება იყოს სხვადასხვა სახის, მაგალითად მექანიკური. ანუ როდესაც თავის ძვლოვანი ნაწილის, ანუ ქალას შიგნით იზრდება წნევა, რაღაც პათოლოგიური პროცესის შედეგად, ეს კონკრეტული სტრუქტურები, რომელთაც აქვთ უკვე ტკივილის რეცეპტორები, რაც აქამდე ავხსენი, მაგალითად თავის ტვინის გარსები, თავის ტვინის ნერვები და ასე შემდეგ, ისინი განიცდიან ამ ზეწოლას და ჩვენ ამ ყველაფერს აღვიქვამთ როგორც ტკივილს. გარდა ამისა, არსებობს ანთებითი პროცესები, რომელიც მაგალითად მენინგიტის, ანუ თავის ტვინის გარსების ანთების დროს თამაშობენ როლს. ეს ყველაფერი ზედაპირულად გავიგეთ და ეხლა მოდის სწორედ ის ყველაზე საინტერესო ნაწილი ამ ვიდეოში, სადაც გავივლით თავის ტკივილის იმ სახიფათო და იშვიათ ფორმებს, რომელთაც ჩემი აზრით ყველა ადამიანი უნდა იცნობდეს. აქვე ეს ვიდეო, რომ პანიკის საფუძველი არ აღმოჩნდეს, თავის ტკივილი უმეტეს შემთხვევაში შემაწუხებელი, თუმცა ძირითადად უსაფრთხოა. თუმცა როგორც დასაწყისში აღვნიშნე, ცხოვრებაში გადამწყვეტ როლს სწორედ ასეთი იშვიათი შემთხვევების ამოცნობა თამაშობს. პირველი არის უძლიერესი და უცაბედად წარმოქმნილი თავის ტკივილი, რომელიც ამ ტკივილის მაქსიმუმს რამდენიმე წამიდან 1 წუთამდეც კი აღწევს. ხანდახან პაციენტები ესეთ ტკივილს აღწერენ ხოლმე როგორც თავის ცხოვრებაში წარმოუდგენლად დიდი სიძლიერის მქონე ტკივილი. ეს ტკივილი ძირითადად დამახასიათებელია თავის ტვინის ანევრიზმის გასკდომის შემდეგ სისხლდენის, ანუ სამედიცინო ენაზე სუბარაქნოიდული სისხლდენისთვის. ამ დროს ამ ანევრიზმის, ანუ სისხლძარღვის კედლის ესეთი ბალონური გაგანიერების გასკდომის შედეგად თავის ტვინის ქსოვილში იწყება აქტიური სისხლდენა. იქიდან გამომდინარე, რომ თავის ტვინი არის რბილი, ჟელესმაგვარი სტრუქტურის და ის მოთავსებულია ძვლოვან მყარ თავის ქალაში, ეს წნევით დაგროვებული სისხლი თავის ქალაში უფრო მარტივად გადაანაცვლებს ამ რბილ ქსოვილს, ანუ თავის ტვინს და აწვება მას. ამის შედეგად კი იწვევს სხვადასხვა ნევროლოგიურ სიმპტომებს და ამასთან ერთად ესეთ დამახასიათებელ უძლიერეს და უცაბედ ტკივილს. მეორე ჩვენს ჩამონათვალში არის თავის ტკივილი, რომელსაც ახლავს სხვა ნევროლოგიური ნიშნებიც. მაგალითად მარტივად რომ ვთქვათ, პარალიზება, ხელში ან ფეხში ძალისა და კოორდინაციის შემცირება, საუბრის გართულება, მხედველობის უეცარი გაუარესება, ან თუნდაც გონების დაკარგვაც კი. ეს კომბინაცია ძირითადად მიუთითებს თავის ტვინის ინსულტზე, ანუ იმ მდგომარეობაზე, როდესაც თავის ტვინის მომარაგებელი სისხლძარღვის დახშობის შედეგად კონკრეტულ თავის ტვინის უბანს ვეღარ მიეწოდება საკმარისი სისხლი და ჟანგბადი და შედეგად ეს კონკრეტული უბანი იწყებს მკდომას. სწორედ ეს მკდომის პროცესი გამოიხატება იმ ნიშნებში, რაც აქამდე ჩამოვთვალე. ინსულტზე დეტალურად ვიდეო უკვე ჩავწერე, რომელსაც აუცილებლად გირჩევთ ყველას რომ ნახოთ, რადგან იქ ვსაუბრობ ასევე როგორ ამოვიცნოთ უმოკლეს დროში ინსულტი და როგორ დავეხმაროთ ადამიანებს. მესამე არის თავის ტკივილი, რომელიც დროის განმავლობაში იმატებს. აი მაგალითად წარმოიდგინეთ, დღეების და კვირების განმავლობაში ეს თავის ტკივილი რეგულარულად გაქვთ და ის იმატებს უფრო ინტენსივობით. უფრო და უფრო ძლიერი ხდება. განსაკუთრებით საყურადღებოა თუ ეს ტკივილი მაგალითად დილაობით უფრო ძლიერია და მასთან ახლავს გულისრევა და ღებინება. ეს ყველაფერი შეიძლება მიუთითებდეს სწორედ იმაზე, რაც ვიდეოს დასაწყისში აღვნიშნე, თავის ქალას შიგნით გაზრდილ წნევაზე. ეს კი სხვა უამრავი მიზეზით შეიძლება იყოს გამოწვეული, მათ შორის მაგალითად თავის ტვინის სიმსივნეებით, მეტასტაზებით, თავის ტვინში არსებული სითხის ცირკულაციის დარღვევით და ასე შემდეგ. შემდეგი არის თავის ტკივილი კომბინაციაში მაღალ ტემპერატურასთან, ანუ სიცხესთან ერთად. ამ კომბინაციას ხშირად ასევე თან ახლავს კეფისა და კისრის კუნთების დაჭიმულობა, სინათლის მიმართ გრძნობელობის მომატება და ეს ყველაფერი ერთად ძირითადად მიუთითებს თავის ტვინის გარსების, ანუ მენინგების ანთებაზე, იგივე მენინგიტზე. მსგავსი ნიშნების ერთად ან ცალ-ცალკე არსებობა უკვე უნდა მიგვითითებდეს, რომ რაღაც არაორდინალურ და სერიოზულთან გვაქვს საქმე და სასწრაფოდ უნდა დავეკონტაქტოთ ექიმს ან მივიდეთ პირდაპირ მასთან. შემდეგი არის თავის ტკივილი ტრამვული შემთხვევის ან ავარიის შემდეგ, თუნდაც რამდენიმე საათის ან დღის
შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ამ დროს შეიძლება მოგვიანებითაც დაიწყოს თავის ტკივილი, მაინც უდიდესი ყურადღება გვმართებს, რადგან კონკრეტული ტრამვული შემთხვევა შეიძლება გახდეს მიზეზი იმის, რომ ქალას შიგნით სხვადასხვა შრეებში დაიწყოს სისხლდენა, ვენური ან არტერიული სისხლძარღვებიდან და ეს დაგროვებული სისხლი, ისევ როგორც ვილაპარაკეთ მაგალითად ანევრიზმის გასკდომის შემთხვევაში, დააწვეს კონკრეტულ ტვინის სტრუქტურებს და გამოიწვიოს დასაწყისში ტკივილი და შემდეგ უკვე სხვადასხვა ნევროლოგიური ნიშნებიც. სამედიცინო ენაზე ამას სუბდურულ ან ეპიდურულ ჰემატომას ეძახიან. ეს იყო ის ძირითადი სახიფათო მიმდინარეობები, რისთვისაც მინდოდა ხაზი გამესვა და როგორც უკვე აქამდე ვთქვი, ეს არ უნდა იყოს პანიკის მიზეზი, რადგან რაც უფრო მეტი ცოდნა გვაქვს, პირიქით უფრო მშვიდად უნდა ვიყოთ, რადგან შეგვიძლია სახიფათო, არასახიფათო და უვნებელი მდგომარეობებისგან გავარჩიოთ. მაშინაც კი, როდესაც ესეთ შემთხვევას გადავაწყდებით, პირიქით ნერვიულობის ნაცვლად უნდა გავიაზროთ ის, რომ ამით შესაძლოა ადამიანს ჩვენს სიცოცხლესაც კი უნარჩუნებთ. დღევანდელი ვიდეოსთვის სულ ეს იყო. ვიმედოვნებ, რომ საინტერესო იყო თქვენთვის. დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ კვირას ახალი ვიდეოთი.